Netadze, ყოველთვის გამოირჩეოდა საკუთარი პროფესიონალიზმით, სიმშვიდით და ის რომ მის მიმართ უსამართლოდ მოიქცა ხელისუფლება და საქმე სტრასბურგშია და ეს საქმე რომ გვენეტაძის და ტურავას და სხვათა მიმართ ხელისუფლება უსამართლოდ იქცეოდა წინა ხელისუფლება ეს ეჭვს არ იწვევს. ეს არ ნიშნავს იმას რომ როგორც მას მოექცნენ ისე მოექცევა ის სხვებს. Მთავარი არის რომ კოალიციაში იყოს სერიოზული საქმიანი განხილვა ჟაბაასი მე ფიქრობ პრეზიდენტმა კარგი კანდიდატურა შესთავაზა პარლამენტს